დღეს საქართველოს საფეხბურთო ნაკრები ევროპის ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის დასკვნით მატჩში ტურნირის ერთ-ერთ უპირობო ფავორიტ პორტუგალიის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. რა მოლოდინი აქვთ გურჯანელ ქომაგებს, ჩვენი გამოკითხვა. ყავს ერთ-ერთ საუკეთესო გუნდი, ისეთი გუნდია, რომელმა გუნდმაც სოფლიო ალაპარაკა. ჩვენი ბიჭები გამოცდილებასაც მიიღებენ. თან გაუხარდებათ, რომ ამხელა სოფლიო დონის ფეხბურთელის წინააღმდეგ ეკნევათ ნათამაშები. ეს დღეს არ დავიწყდება, თანაც უფრო მეტად გაბედულათაც ისთამაშებენ და თავდადებულათაც ისთამაშებენ და იმედი მაქვს, რომ აუცილებლად უნდა მოიგოთ ეს თამაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს მოიგებენ. 100% ვარ დარწმუნებული. მე იმდენად კარგად ვარ განწყობილი და იმდენად დიდი ნდობა მაქვს და იმდენად მიყვარს ეს ჩვენი გუნდი, რომ უნდა მოიგონ, მოიგებენ. მე თუ არადა რაც ითამაშეს, ხო საყვარელი თამაში იყო, აუცილებელი კი არ არის, გამარჯვებულს მეტი ქულები ჰქონდეთ, მაგრამ მე ვთვლი მაინც, რომ მოგებული არიან. უნდა გავიმარჯოთ, ვენაცალე მაგათ, ძლიერები არიან, ყოჩაღები არიან, გესმის, უნდა გავიმარჯოთ. და არ დაგავიწყდეთ, რომ მთელი ნახევარი ევროპა მაინც მაგას ბალეშჩიკობს. ჩვენი ხალხი იქ არის წასულია მთავრობის გადაწყვეტილების დიდძალი ბალეშჩიკობაც ავიდა იქ. უნდა მოვიგოთ. მოლოდინი ძალიან პოზიტიური მაქვს. მე მგონია, რომ უნდა მოიგოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ახლა პორტუგალიას აღარ სჭირდება ეს თამაში, ფაქტიურად ნახევარ გუნდს ასვენებს. დიდი იმედი მაქვს, რომ გავიმარჯოთ. როგორ ბალეშჩიკობთ, არა მარტო მე, ჩემი შვილიშვილები, იმათენაცვალოდ ბებო, რა დღეში არიან. არ ვიცი, როგორ იციან ეს ამათი გვარები, იქ მამარდა, იქ ქოჩორა. ერთი სიტყვით არ ვიცი რა, საღამოზე კიდე ხო უფრო მეტად უნდა ისაქნან, რომ აუცილებლად უნდა გავიმარჯოთ. რომც არ გავიმარჯოთ, ძალიან კარგად თამაშობენ ყოჩაღ ჩვენ ბიჭებს. ფეხბურთში ყველაფერი მოსალოდნელია. სუსტი უნდა შეიძლება წავაგო და ძლიერ უნდა შეიძლება მოუგოთ. ნახან პორტუგალია არ შეიძლება მოგება. მოგების სურვილი მაქვს, რომ აიგონ, მაგრამ აბა ნახოთ, მომავალი ბულთი მრგვალია. ხანიკით დაგორავს, ანაკეთ დაგორავს და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ყველას უნდა რომ მოიგოთ და ღმერთმაქნას რომ მოიგოთ რა, იგი 23 საათია გვიან არის მართალია, მაგრამ სურვილი გვაქვს, რომ ყველა მოიგოთ და გავიდეს შემდეგ ეტაპზე. იმაი აღარ უჭირს ქულა, 6 ქულით არის, უკვე გინდათ წააგოს, ხო იცი რომ მაგას ქულა აღარ უნდა, მაინც პირველ ადგილზეა. შეიძლება თავები არ დაიხოცონ, მაინც და მაინც აი გოლი გაიტანო. მე ეს მოლოდინი მაქვს. უნდა მოიგოთ, სხვანაირად არ შეიძლება. ყოველ შემთხვევაში კარგი თამაშს გვაჩვენებენ. და სხვათაშორის უყურებ ყველა თამაშს, თვალს ვადევნებ და აი ძლიერი მოთამაშეებიც რო არიან ჩვენ დაშედარებით. ლამის ჩვენ უკეთესი თამაში ვაჩვენეთ. ეს შედეგს რო თავი დავანებოთ, ეხა ხან ბედმარკა გვიღიმა ხანა, მაგრამ ისე ყოველთვის ლამაზი და ძლიერი თამაში ვაჩვენეთ.